Kobuletis municipalitetis gamgeobashi klanur martvelobaze natsionalur mozdraobashi kulav alaparakdnen. Revas Kharadze irtsmneba, rom Sulkhan Evgenidzes funktsiebi chamortmeuli aks, ratgan gamgeobis moadgileebi Khabadzesa da Kaladzes natesaobi arian da mati interesebs atarebeni. Natsionaluri mozdraobis tsevri Khabadzesa da Evgenidzes shoris dapirispirebaze tsaubrobs opozitsiuri partiis tsarmomadgeneli Kobuletis municipalitetis gamgeobels moutodebs tanamdebobidan gaatavisuplos Rati Megrelidze da Irakli Tsetskhladze tsinaagbeg shemtkhovashi opozitsiashi irtsmnebian, rom Evgenidze tavisi uplebamosilebis shasrulebs ვერ შეძლებს, რაც იმას ნიშნავს, რომ შეჩერებული პროექტები კვლავ განუხორციელებელი დარჩება. ბრალდებას გამგებელი პასუხობს სულხან ევგენიძის თქმით, ორივე მოადგილე კომპეტენციის ფარგლებშია შერჩეული და მათი დანიშვნა ნათესაური ნიშნით არ მომხდარა. გამგებელი დღეს სულხან ევგენიძე არის უნარო, ყველა საკადრო სააგეს, ყველა ინფრასტრუქტურულ ტენდერებს, ზედამხედველობებს, შეფესებს, აიპებს, განაგებს არჩი ხაბაძის მარჯვენა ხელი, ამ შემთხვევაში ირაკლი ცეცხლაძე. Და ის კარნახობს გამგებელს ყველა ამ თემატიკას, მოუწოდებ გამგებელ ევგენიძეს, გამოიყენოს ხალხის მიერ მიცემული მანდატი, დროულად გადააყენოს თანამდებობიდან ორივე მოადგილე და ის უღირსი სამსახურის უფროსები, რომლებიც ვერ ასრულებენ მოადგილეობას. ირაკლის დიდი ხანია ვიცნობ, ადრეც ვიცნობდი, ვიცოდი რომ ძლიერი ფინანსისტი იყო, მას შემიძლია ვთქვა, რომ ძველი თანამშრომლები ძალიან ბევრი დავტოვე, ვინც პროფესიონალი იყო, ამიტომ დარჩა ირაკლი და რატის რაც შეეხება არის ჩემი მოყვანილი, ასე რომ ვთქვა.